Era gina sola, Maia stan gadi. Maia, Lela. Parkis puli ხო წაიყე? ხო. რამდენია ხიხამა? არ წამ 3 4 წაიყე. გინდა ისე წაიღე და ჩხერები. გამარჯობა ხალხნო. შორე დაიცა. არა, ეხა არა თქოთ რა საშუალებაო. მინდა რომ მიხვდეთ. დიახ. მოვიდა. და გვეშველა ოჯახს. არა მარტო ოჯახს. ოღონდ ეს წყლის მოსვლის ბრალი არ არის რომ დავიბანე. როდესაც არანაირი მთავრობა, არანაირი ხელისუფლება და არანაირი უფლება არ აქვს. ამ დროს ბუნება ღმერთი არ გაგწირავს და წვიმას მოგივლენს, მოგვივლენს. შეხედეთ. აი ეს 200 ლიტრიანი ბოჭკა სრულიად სავსე იყო დილას. ხალხო ეგ რო არა ყოფილიყო არ ვიცი რა. და აი ოღონდ ისეთ შეგრძნება მქონდა ეგ ბაკში ჩავასხით და ბაკი ნორმალურად არ გახეხილა რაც ამ მდგომარეობაში ვარ. ხო და შესაბამისად კიდე ცოტა ხანი არ გაიხეხება ის გულდასმით. თორე ისე რაღაცა გალაღლაღებით კი. ხო და რო დავიბანე მეგონა რომ ბაყაყი მეჭიდა თავზე. თუმცა ვიცოდი რომ წვივის წყალი იყო. როგორც დაემაგრება იმით თუ აღარაფერი არ აქვს. აი ესე. და ეს ჩავჭურდოთ აქ. ერთი პირი საეცხო დამრეცხე. ეხა მეორეს გამორთვას ველოდები. ეხლა ხან მოვიდა წყალი სხვათა შორის სადღაც 1 საათის წინ. 3:30-ია, აი სადღაც პირველის ნახევრისთვის მოვიდა ალბათ. აი საათზე მეტია რა. იმიტომ რომ 40 წუთიანი უკვე გაირეცხა და თან ცოტა ხანი დაველოდეთ, იმიტომ რომ სრულიად ყვითელი წყალი მოდოდა ასეთი რაღაცნაირი. პირველ რიგში ბაკი ავავსებთ შემდეგი მარაგისთვის და შემდეგი კუნესისთვის. ხო და მაგიტო ვერ ჩავწერე ვიდეო. რომ არ ვიცი დღევანდელი დღე არის ჩემი ნერვიულობის და რა ვიცი გათენების დღე მთელი ღამე ვერ დავიძინე. არანაირი სიმჟავე არაფერი არ მაწუხებდა საერთოდ. დღეს აქვს იოანეს გამოცდა. გპ-ში. ასე ქვია შიდა. რაღაცა ქვია რა. მოგა დამავწვა რაცა ქვია. ტური რაღაცა შიდა ტური თუ რაღაცა. ან რაც ხაზვაზე და ხატვაზე იმუშავა მთელი 1 წლის მანძილზე. ეგ ნახატები 5 ნახაზი და 5 ნახატი წაიღო. ამოვარჩია თავისებიდან და წაიღო. თავისი ნახატები იყო, რაღაცეები უბრალოდ ვუთხარი რა იყო, რა შეიძლებოდა გაეკეთებინა და გააკეთა თვითონ. არანაირად არა ვარ მომხრე იმის, რომ სხვის დახაზულები წაიღო ან დახატულები. ჩემი ან ბარბარე მიხმარებოდა რაღაცა არა. თავისი გამოცდა, თავისი სპეციალობაა და თუ უნდა თვითონ უნდა ქნას. ერთხელ ხო შეიძლება ქშარ დავიძა ხო? ხო არ დაგაკლდა რამე. ხო, მადლობა. ის გამომიტანა ერთი და ეგ არის რა. 21 დავიჭე. პატარა ჯამი გამოიტანა. აქ ბარბარია თუ რა ხმა მესმის. ხო. სწავლობს, რა. გუშინ ამას ახქონა გამოცდა ლაშას საგანში. 10-იანი მიიღო, მევთხა ჩაწყობილია მეთქი. ხო, ამაზე ცალკე გეტყვი. არ მინდა რომ სწავლობს ხმა მესმის. აქ დაჯექი რომ თამაში გიკრა და წადი შენც რომელია. 25 აკლი 1 წუთი დრო გააქვს. 28 ხო მიტრიალდი. ხო და ერთ სიტყვით
მთელი ღამე სიზმარში ვხედავდი რომ აგვიანდებოდა და დავიტანჯე. მთელი ღამე სიზმარში ვხედავდი რომ ვჩქარობდით და დააგვიანდა და რაღაცა და დავიტანჯე და ანალოგიურია დღეს. დავიღალე ხალხო, იმდენად დავიღალე რომ აი დროზე ივანე, ჩქარა ივანე, საგაქ ივანე. ზოგადად არა ვარ ესეთი ის ხო იცით, მაგრამ თვითონ რომ აი მე რო გამოცდა მქონდა ხოლმე ოდესმე და მით უმეტეს ასწავლებელში რო ვიდიოდი, რომ ვიყავი დაბარებული 12 საათზე, იქ ვიყავი 8-ზე. ესენი 3-ზე არიან დაბარებულები, 4-ს რო 15 აკლია, მაშინ შევიდი სივან და აი 3-ზე ისევ აქ არიან. აქ არიან კიდე? მე მგონი წავიდნენ. და ურეკეო. 325 აკლია წესით გზაში უნდა იყვნენ და იმედია წავიდნენ. დღეს შენ ფეხბურთიც გაქვს, ფეხბურთის მერე აბანოში ეკრევე შვილო, კარგად იბანავე, რომ 1-2 კვირა აღარ მოგიწევს. ერთი კვირა რაც ამიბანავე, ძანის ბანავდა მაგრამ. ალაგ-ალაგ მშვიდობაში ვიბანდით ხალხო, რა უბედურობა იყო. ვაიმე, გაფუჭებული იყო, ეხა წერენ. მანამდე დაგეწერათ, რომ გწოდნოდა. გაფუჭებული არა ის. ერთი კვირა ისეთი არაფერი არ არის, რომ აი ესე რა ქვია, ვერ გააკეთო. კარგი ნინო რა, მაშინ შენ გაიკეთე. და რა არია ეს, ამოგეშვი, დაგეშვირა სულ. ეს აქ შევტენოთ. და ის ცხოვნა გაიკეთო. რა. ხოლმე. მომეცი ეგეც. პარვეს ხალია გამოცდა მე მგონი ის ქიმია. მგონი. ქიმია ხოლმე შედან ეწევა. აჰა. ესე? მომხედე. მოტრიალდი რა კარგი. დედა. მე ის ჩემი წათი. საერთოდ ჯერ ადრია, 20 აკლია პრინციპში. აწიე ცოტა ყურებზე. ფეხზე რო ჩაგეცვა გეცადა, თუ კროქსებით მიდიხარ. ხოდერ სიტყვით წავიდა იოანე რა და ზოგადად ეს ყველაფერი ინფორმაცია თუ რაღაცა ინტერნეტის და გპ-ის თავისი საიტები ხო არის და იქიდან იღებდა ინფორმაციას რომ რა როგორანაირად თუნდაც რომ დავრეგისტრირდით და სახელმწიფო უნივერსიტეტები რომ ის იყო რა ქვია უფასოები ყველაფერი ხო ხა ინტერნეტში ვისავქენით და პირველი უწერია გპ-ის არქიტექტურა რა თქმა უნდა ქართული მეორე უწერია უცხოენა იგივე არქიტექტურა ოღონდ უცხოენოვანი მაგაზეც იყო დარეგისტრირებული და ეხაც არ ვიცი არის თუ არ მოხსნა იმიტომ რომ ეს ორი დღე აღმოვაჩინეთ რომ გპ-ის არქიტექტურა უცხოენოვანს აწერია გადასახადი ფასი 2500 ლარი რო დავრეგისტრირდეთ შევწერეთ არ იყო ეგეთი რაღაც არ ვიცი ხარვეზებია თუ რა არის ეს ორი დღე აგვრიეს სრულიად აგვრიეს კი იქიდან ოფლიანი გამოხვალ და გინდა სრულიად აგვრიეს და დაგვრიეს ელემენტარული იქ რო რამეა მოგეშვება რა გაჩამოიწევა ეხლა რო ისაუბრა რავი რომელი მოგიშვა პირადობის მოწყობა ხო წაიღო რა თქმა უნდა იმისი ასლის დომებია უცხოენოვანზე პასპორტის რაღაცა ეწერა რომ პასპორტის ასლი წადი ნელ-ნელა და გზადაგზა ნინო რომ ვიდეოს წერთ და ძალიან ხელს მიშლი ხოლმე აი ესე მგონია რომ აი ზედ დამდიხარ ეხლა ხო და რაღაცა ქაოსი იყო ეს ორი დღე აი სრულიად რა მაგედან არა აქვს ოკრანიდან წითელი წყალი მოდის და სალევებს არ ვიღებ ჯერ მარტო სარეცხი სამოტივაციო წერილი უნდა დაეწერა უცბად აღმოჩნდა რომ სამოტივაციო წერილი უნდა და უცხოენოვანს და დილას გააკეთა ყველაფერი არ ვიცი რა თქმა უნდა ნერვიულობს ზოგადად ეტყობა ეგ ჩემი აქ რომ არ ემჩნევა ნერვიულობ მაგრამ აი შიგნიდან შეიძლება გარედან ვიღაცა რომ მოვიდეს ой როგორ ახლა რაღაცა და ვერ შემამჩნევს მაგრამ აი მოვკვდი დღეს ხოდა რა ყველაფერი წაიღო არ ვიცი ხა იქ უნდა კითხოს რომ ეს გადასახადი რატო ჩაიკვეხა
ინგლისურ ენოვანს და დაიპატარავი არ გინდა ცოტას კოჭებზე კიდია ჩანთა. ხო და ერთი სიტყვით ნინო რომ მოხვალ გამახსენე იქ მაგზომის ბოტასები არის ბევრი ბარბარეს ნაქონი და ვნახოთ ხო გუშინ აღარ შევალაგე ხო აღარ შევალაგე რომ განახოჯე ბარბარის ნახმარი ისინი შევინახე სულ ისე უპატარავდებოდა რომ არაფუჭებდა ეს ფასაცებას და ეხა ეგახმარობს ხო და ერთი სიტყვი და ორი გაგებით წავიდა ხალხო ესე იყო ისე იყო თუ ის იყო თუ ეს იყო წავიდა ინგლისურ ენოვანს გაარკვევს და ყველაზე სანერვიულო რაც არის ის რომ ანუ რაღაცა გასაუბრება უნდა გაიაროს არ შიდა რავი ტური რაც არის არ ვიცი მე კიდე რა და როგორ ხდება ნახაზები უნდა ჩაუტანო და ნახატები და შეიძლება რომელიმე ნახაზია ნახატი ახლიდან დაახატინო რომ დარწმუნდნენ რომ ეს იმის ნახატია და არა სხვის, ეგეც შეიძლება. ნუ მოკლედ თვითონ იციან ეგ შიდა გამოდის რაღაცა და თუ ადამიანო ვერ ჩააბარა მათ ბავშვმა, ანუ ეს ვერ გაიარა. აი ეს შიდა. და გადაწყვიტა გამომცდელმა, რომ ეს არ არის საამისოდ. სრულად მაქსიმალური ქულები რო აიღოს ეროვნულებზე, იქ ვეღარ მოხდება. ანუ გეპეი რომ დაიწუნოს დღეს ბავშვი ეროვნულებიდან მაინც ვეღარ შევა იქ ეგ არის ანერვიული ანუ აღმოჩნდება რომ დღევანდელი დღეა ყველაზე მთავარი თორე ეროვნულებზე საერთოდ არ ანერვიულობს ნახოთ რა იქნება რა და როგორ იქნება და ყველაზე მთავარი ძალიან დიდი კონკურენცია ვაიმე ხალხო ესეთი მე მგონი არასოდეს არ ყოფილა ესე იგი 160 კაცია თუ 170 ბავშვია დარეგისტრირებული ნუ 150 თქვი და 1500 რაღაცა ეგრე არის რა 1703 არის უბრალოდ ვინც დარეგისტრირებულია მაგამ ბავშვი მათ ფაკულტეტზე 1700 და წარმოიდგინე იქიდან რა ესე გრუბად როიან გარეშო 1500 ბავშვი უნდა გარეთ დარჩეს გარეთ რა ამ ფაკულტეტის გარეთ 1500 რაღაცა 200 კაცი არც კი 200 კაცამდე ირიცხება მაგ ფაკულტეტზე და არ ვიცი 415 აკლია აი ზუსტად 1 საათში იოანე უნდა იყოს იქ იოანეს დროა ეგ 415 აკლია მე უნდა წამეყვანა მე უნდა წავსულიყავი წამეყვანა რა უნდა გავყოლოდი რა ეხა ის რაღაცაზე მარტო ეხა როგორ არც გავუშვებდი და ის მაგრამ ერთად მიდიან ორი კლასელი და მიყავ მამაუს გიოცაბარებს და წაიყვანა მამაუ წავიდნენ ერთად ხო და ეხა ვზივარ და ველოდები და ნერვები ვატყობ რომ უკვე გამწონების პირას არ მეგონა თუ ესე ეროვნულებზე არ ვინერვიულებ ესე აი ზუსტად ვიცი რომ არ ვინერვიულებ ესე იმიტომ რომ აქ ის ტესტები შარშანდელიც გააკეთა შარშანწინდელიც და რაღაცა შედეგს დებს ისე რომ ყოფნის მაგრამ დღეს არის ყველაზე მთავარი ძირითადად სულ ეს უწერია არქიტექტურის ამბავი რომელიც ყველაზე ძალუნდოდა არის ეს მე წერია ინგლისურენოვანი და მე სხვა არ ვიცი რეები ჩავწერეთ რა ძირითადად ეგეთი ისინი არის მართლა არ მახსოვს რეები ჩაწერა კიდე იმის მერე კიდე გადააკეთა უბრალოდ არქიტექტურა არის მთავარი რაზეც ფიქრობდით უბრალოდ ის კონკურენცია რო არის ძალიან მაღალი
მაგაზე ნერვიულობ მე, ну თვითონაც ალბათ, მაგრამ იქნება, იმიტომ რომ როგორც შენ გინდა რომ შენი შვილი მოხდეს და შენ შვილს ასწავლე, ისე ასწავლეს სხვებმა. და ისეთი ბავშვები არიან, კიდე მჯობნიო, ხო, იცი, ერთმანეთზე უკეთესები, ასე რომ ვინც მოხდება წარმატებები, უბრალოდ ნერვიულობ ადამიანი, რომ ვაი და ეხა ვაი და უი არ არის. რაც იქნება, მაგრამ ნერვიულობ. ვინც არ მოხდეს წარმატებები ყველას. მაგრამ შენსაც განიცდი, შენსაც ნერვიულობ, შენი ისაგჭირს. ძალიან იქ მომენტი. სადღაც დღეს რა რიცხვია? 10. სადღაც 2 კვირაში. დაახლოებით გავიგებთ პასუხს. მე მგონი. აი ეს ფონი დამემატარა მაგისი რა, რომ იმდენად მნიშვნელოვანი დღეა, დღეს თუ შენ გპმ დაგიწუნდა, აზრი არ აქვს იმ პროფესიაზე შენ რომ გაიჭაჭო და ჩააბარო არქიტექტურაზე. იმიტომ რომ გპმ უკვე ამოგაგდო. აი მე და აი რა ვიცი რა. გამომზადებული წავიდა ყველაფრით. ამ იაპონკა მამალს ყელის ტკივა ეთყობა, არ შეიმჩნიოთ. ხო და ეთყობა რომ დღეს რა ვქნა ხალხი ვერსად ვერ დავიმალები 25 მამალი ჭყივის. ხო რა შუაშია, მაგრამ ჩემმა ერთმა კნუტმა თვალები აახილა, იბედალა თალებია, გლამაზი თალები. ხო და რაც შეეხება ჩემ ნაცარას კიდევ ეძებ არ ჩანს. და როგორ ვებღაუჭები თქვენ ნათქვამს, რომ მოვა, აუცილებლად მოვა. ზუსტად 10 დღეა რაც არ არის. და აი ყველა მხარეს ვეძებ თვალებით. კიდე ის რომ ეთყობა რომ ანუ განვიცდიდი და ნერვიულობდი და რაღაცა ზოგადად ბავშვიც ხო გრძნობს, ესე იგი აი მთელი დღეა დადის. ხანაკ ამოიშვირება, ხანაკ ჩამოიშვირება. ეს ცული მაგ დაიბადოს. უკვე იმდენად მინდა რომ დაიბადოს, იმდენად გრძნობ, რომ სიზმარში ხედავ რომ პატარა ბავშვს ავკოცნი ხოლმე თეთრსა, ქერას, რაღაცა ღია ფერის თვალებს, აი ეს დავიჭერ ხოლმე ეს აი კლავებით და კისერს რო აფიქსირებ რა და ეს ყელში. კი არა, აი როსუნავ, აი მაგას გრძნობ ხოლმე უკვე რა და აი იმდენად რეალურად მეღვიძება ხოლმე მაგ დროს რომ მინდა რომ მივბრუნდე ისევ სიზმარში. მოკლედ დღეს მაგიტო დავიგვიანე რა, რომ აი არ ვიცი, დილით რომ დღეს რომ მithumetes არც ერთი ბავშვი სკოლაში არ მიდიოდა, მატორალში უნდა წასულიყო და რაღაცა არ უნდა მდგარიყავი რა, ის რომ ნინომ და ჩაი და კარაქი ნინოსთვის ის მექნა და მაგრამ ის რა 8 არისო რო ავდე. 8 კი არა 7. და მე დგახარ, ზიხარებ და წყალს ელოდები და არი ეხლა რომელია რომ მოვიდა რა, წეღანაც გითხრა. წყალი გისხია იქ, დროზე ეხლა. გუშინ მოიტანა ლაშამ 20 ლიტრიანებით, 9 ცალი თუ 10 ცალი 20 ლიტრიანი მოიტანეს ივანემ და ლაშამ და პლუს ბოჭკაც დავდგით. ხო, მართლა გუშინ საუთოებელი სუმორჩი ხალხნო, ასე ცარიელი მაქვს კარად. სრულიად ცარიელი. ივანეს ოთახში ფარდაკიდია მომილოცეთ. თელხის მანძილზე ივანესთანაც ღია გუშინ მაგრა წვიმდა საღამოთი. დღეს ჩვენთანაც ოდნავ მაგღია, გოგოთანაც ოდნავ მაგღია ფარდა გაწეულზე, ოღონდ რომ უზი რამე არ შემოვიდეს ივანესთანაც და აქაც და აი ნიავდება რა. ისე რომ აი ეს უკვე აი ყველგან ესტისუნი რა, იმიტომ რომ წვიმა არ გვეშვება.
მაგრამ რასამ გუში ვლოცულობ ღერთო ეს ერთხელაც გააწვივა მეტყირო ეკი არა ის ხო ჟოლაბის ქვეშ დავდგი და იქით ხარეს ბაკის თავზე გადის სხვა ჟოლაბი ოღონ ბოლომდია გადასული გზაზე და რა შესვეუბნეოდი ეს არ შეიძლება რომ მოვატრიალოთ მეთქი პირდაპირ ბაკში ჩავშვით ვერახარ შეიძლება კლასსაც მე მომიტრიალები მინდოდა რომ იოლი გზა მეპოვნა ბაკის ასავსებლად ეხა მეორე პირიც დამთავრდება უკვე სარეცხი და კიდე უნდა შევყარო უეჭველი, ანუ შავებს ვეცხავდა, სადღაც 1 საათიან რეჟიმზე დგება მაგდროს ავტომატურად და ჯერ ეგენი მოვიშორო მეთქი და მერე აი ცოტა ღია ფერისებს, თეთრებს არა, ცოტა ღიას ფერისებს აურევ, რომ მე მგონი თან დაშრება რა. აი მზე არის. კი აპირებდა წინას, მაგრამ არა მზეა. წავედი ხთენს აღარ მოკაცდენ და აიბე, გაგაგებინებთ რა იქნება და როგორ იქნება. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ დაირ ზოგადად არ ასჭირს ეგ დაბნეულობა და აი ვინერვიულე და რაღაცა და ეგ მომენტი არ აქვს, ძალიან თავისუფლად არის ყველგან. და აი მაგისი უფრო კი ნერვიულობს რა თქმა უნდა, მაგრამ აი მაგისი უფრო მაქვს იმედი იმ ხრივ, რომ აი მე მაგალითად სკოლაში რომ მისულიყავი და აი ბარბარე მგავდა და ვიცოდი რომ ეს უნდა მეთქვა ვერ ვიტყოდი აი ზუსტად მაშინ დამავიწყდებოდა ხოლმე. მაგას ეგ მომენტი არ აქვს. აი მე აი ბავშვია მოვიდა იქ. დიდი კუტური. დაველი აბა ბედნიერი დღე ყველას. რა მეორე ვიდეოს თუ მოვახერხებ აუცილებლად ჩაგიწევთ.